გამარჯობა, ეთერში ამერიკის ხმა და ყოველკვირეული გადაცემა ვაშინგტონი დღეს. მე მისი წამყვანი ია მეორმიშვილი ვარ და დღევანდელ გადაცემაში შემდეგ თემებს წარმოგიდგენთ. საქართველო ნატოს წევრი გახდება, ამისთვის მაქსიმალური მომზადება და მოთმინებაა საჭირო. ექსკლუზიური ინტერვიუ ესტონეთის თავდაცვის მინისტრ იური ლუიკთან. წითელას შემთხვევები გლობალურად იზრდება, სპეციალისტები არ გამორიცხავენ, რომ მალე შეიძლება საქმე წითელას გლობალურ აფეთქებასთან ჰქონდეს. დარჩი ჩვენთან და ნახეთ, რა იწვევს მსოფლიო ოკეანეების დათბობას და რა შედეგის მოტანა შეუძლია ამ ტენდენციას კაცობრიობისთვის. პატარა ქვეყნებისთვის შესაძლებლობების ფანჯარა იშვიათად და ხშირად მოულოდნელად ჩნდება და ის ძალიან ხანმოკლეა. ამიტომ საქართველო მაქსიმალურად უნდა მოემზადოს ნატოში გაწევრიანებისთვის ქვეყნის ცხოვრების ყველა ასპექტში და ამ შესაძლებლობას დაელოდოს. ამას ესტონეთის თავდაცვის მინისტრი იური ლუიკი ამერიკის ხმასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ამბობს. ის ასევე დასცენს, რომ ნატო ღირებულებების ალიანსია, რომელშიც გაწევრიანებამაც ყველა წევრ ქვეყანას მშვიდობა და ეკონომიკური წინსვლა მოუტანა. რუსეთი კი ამ ფაქტს არასწორად წარმოაჩენს და ამბობს, რომ ნატო რუსეთს საფრთხეს უქმნის. ესტონეთის თავდაცვის მინისტრს ცოტა ხნის წინ ვაშინგტონში მისი ვიზიტისას ვესაუბრე. გთავაზობთ ამ ინტერვიუს მოკლე ვერსიას. ბატონო მინისტრო, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში რუსეთისგან ხშირად ისმის, რომ ნატო რუსეთის პროვოკაციას ეწევა და მას თავდაცვით პოზიციაში აყენებს. ნაწილობრივ რუსული პროპაგანდის და კიბეროპერაციების გამო ეს შეხედულება ერთგვარად ფეხს იკიდებს. თქვენ რას ფიქრობთ ამ ნარატივზე? ვფიქრობ, ეს უბრალოდ სასაცილო არგუმენტია. პოლიტიკური თვალსაზრისით რუსეთია ქვეყანა, რომელიც უკიდურესად აგრესიულად იქცევა, რომელმაც აწარმოა ომები საქართველოსა და უკრაინის წინააღმდეგ. თუ ვინმე აგრესიულია, ყველა მისის ვინაა ეს ქვეყანა. ნატომსა და რუსეთის შეკავება ძირითადად პოლიტიკური მეთოდების და ამ პოლიტიკის სამხედრო მზადყოფნით გამყარების გზით. ეს სამხედრო მზადყოფნა ძალიან პროპორციულია. მაგალითად, ესტონეთი რომ ავიღოთ. ესტონეთში ნატოს ბატალიონი ყავს, რომელიც ბრიტანელი ჯარისკაცებითაა დაკომპლექტებული. საზღვრის მეორე მხარეს, რუსეთის ტერიტორიაზე, მე-6 სატანკო არმიაა განლაგებული. არ არის საჭირო იყოს სამხედრო სტრატეგია იმისთვის, რომ მიხვდე, ამ მაჩვენებლებით რუსეთს სრული უპირატესობა აქვს. რუსეთის მხრიდან ის არგუმენტი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, არ არის დამაჯერებელი არც პოლიტიკური და არც პრაქტიკული თვალსაზრისით. რუსეთს ძალიან კომპეტენტური სამხედრო მეთაურები ჰყავს. მათ ძალიან კარგად იციან თვლა. მათ ნამდვილად იციან განსხვავება ბატალიონსა და არმიას შორის. ეს მხოლოდ პროპაგანდისტების საზრდოა. საბედნიეროდ ამ არგუმენტის უფრო და უფრო ნაკლებ ადამიანს სჯერა. ჩემთვის ესტონეთი არის ქვეყანა, რომელიც საქართველოსთვის მოდელად შეიძლება გამოვიყენოთ. როგორ შეადარებდით ერთმანეთს საქართველოსა და ესტონეთის გზას ნატოსკენ? ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინება, რომ ყველაფერი ჩვენს ხელთ არ არის, მაგრამ მზად უნდა ვიყოთ ყველაფრის გასაკეთებლად იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა ნატოს წევრი გახდეს. ხშირად გარემოებების გათვლა შეუძლებელია. ისეთ პატარა ქვეყნებს, როგორიც საქართველო და ესტონეთია, გარემოების შეცვლა თვითონ არ შეუძლიათ. ეს ჩვენგან დამოუკიდებლად ხდება. მაგრამ თუ კარი გაიყო, ჩვენ მაქსიმალურად მზად უნდა ვიყოთ არა მხოლოდ პოლიტიკურად, დემოკრატიის და საბაზრო ეკონომიკის თვალსაზრისით, არამედ სამხედრო კუთხითაც. ამაში შეიარაღებულ ძალებზე სამოქალაქო კონტროლი და თავად სამხედრო ერთეულების ხარისხით შედის. პრაღის სამიტამდე გარემოებები შეიცვალა და კარი ოდნავ შეიღო. ჩვენ მზად ვიყავით და ნატოს არც ერთი კარგი მიზეზი არ ჰქონდა იმისთვის, რომ ჩვენთვის უარი ეთქვა. ერთი საკითხი, რომელიც უნდა აღვნიშნოთ, ესტონეთსა და რუსეთს შორის არსებული სასაზღვრო დავა, ანუ პროსტორად რომ ვთქვათ, გადაუჭრელი სასაზღვრო საკითხი. რამდენად მნიშვნელოვანია ეს თემა ესტონეთის უსაფრთხოებისთვის? რუსეთთან ჩვენი დავა 1954 წელს უკავშირდება, როცა ესტონეთის საბჭოთა ჯარმა დაიპყრო. მაშინ საზღვარი შეიცვალა და ქვეყნის 5% რუსეთმა წაგვართვა. დღეს ჩვენ ლეგიტიმურად გვინდა ამ ტერიტორიის უკან დაბრუნება და რუსეთი რა თქმა უნდა მზად არ არის მის დასაბრუნებლად. ჩვენ არ ვდაობთ რუსეთთან იმაზე თუ სად გადის საზღვარი, ჩვენ ვიცით სადაა საზღვარი. რუსეთისგან გვინდა იმის აღიარება, რომ ჩვენს მიმართ უსამართლოდ მოიქცა. გადავწყვიტეთ, რომ რუსეთთან სასაზღვრო ხელშეკრულებაზე მოგვეწერა ხელი, რისთვისაც ჩვენ ნებისმიერ დროს მზად ვართ. ჩვენ შემთხვევაში ამ დავამ ესტონეთის ნატოში გაწევრიანება ვერ შეაჩერა, მაგრამ რუსებმა მაშინ საზღვრის საკითხის გამოყენებას სცადეს ჩვენი წევრობის შესაფერხებლად. საქართველოს რა თქმა უნდა ეს გამოწვევა აქვს. ამერიკის ხმასთან ინტერვიუში ცოტა ხნის წინ გენერალმა ბენ ჰოჯესმა ერთი მოსაზრება გააჟღერა, რომ ნატოს ტერიტორიული დავის მქონე ქვეყნის ალიანსში წევრად მიღების პრეცედენტი უკვე აქვს. ეს გერმანია, მაშინ როცა აღმოსავლეთ გერმანია საბჭოთა ოკუპაციის ქვეშ იყო, დასავლეთ გერმანია ნატოს წევრი გახდა.
თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე? შეიძლება ნატო სერიოზულად დაფიქრდეს ამ პრეცედენტზე? ამის თქმა რთულია. გენერალი ჰოჯესი მართალია იმაში, რომ მაშინ, როცა დასავლეთ გერმანია ნატოს წევრი გახდა, აღმოსავლეთი მის გარეთ დარჩა. მოდით ასე ვთქვათ, თუ ნატოს ყველა წევრი მზად იქნება საქართველოს მისაღებად, ყველა პრეცედენტი, ყველა მიზეზი, ყველა იურიდიული დასაბუთება მოინახება. მთავარი კითხვა აქ პოლიტიკური ნებაა. თუ არსებობს პოლიტიკური ნება, სხვა ყველა საკითხი გადაიჭრება და თქვენ აბსოლუტურად მართალი ხართ, რომ ამის პრეცედენტი არსებობს. დღეს ალიანსში ახალი წევრების მიღებასთან დაკავშირებით ასეთი ნება ძალიან სუსტია. მაგრამ მაშინ, როცა ეს მომენტი დადგება, და მე მწამს, რომ ეს მომენტი დადგება, საქართველო მზად უნდა იყოს. ასევე ბუქარესტის სამიტის დეკლარაციაში წერია, რომ საქართველო და უკრაინა ნატოს წევრები გახდებიან. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ამ წინადადებას სამოქმედო დანიშნულება არ აქვს, როცა დრო მოვა, ბუქარესტის დეკლარაციას ისევ იპოვიან და ყველა იტყვის, რომ ჩვენ ხომ უკვე გადაწყვეტილი გვაქვს, რომ ისინი წევრები გახდებიან, სადაა აქ პრობლემაო. ვფიქრობ, ეს ყველაფერი მნიშვნელოვანი ასპექტია საქართველოს ნატოში გასაწევრიანებლად. ესტონეთის თავდაცვის მინისტრთან სრული ინტერვიუს ნახვა, როგორც ყოველთვის შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.americis.com. გადაცემას ამერიკაში კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი თემით გავაგრძელებთ. 22 თვიანი გამოძიება, რომელიც პრეზიდენტ ტრამპს ჩრდილად დასდევდა და დამთავრდა. სპეციალური გამომძიებლის რობერტ მალერის ეგრეთ წოდებულმა რუსეთის გამოძიებამ დაასკვნა, რომ პრეზიდენტ ტრამპის საარჩევნო გუნდსა და მოსკოვს შორის გარიგება არ მომხდარა. პრეზიდენტი ამას ხედავს როგორც ბრალდების სრულ მოხსნას, მაშინ როცა მისი დემოკრატი ოპონენტები ამბობენ, რომ შეკითხვა ეცადა თუ არა ტრამპი მართლმსაჯულებისთვის ხელის შეშლას, ჯერ ისევ უპასუხოდ რჩება. ჩემი კოლეგა ანი ჩხიკვაძე შემოგვიერთდება უფრო მეტი დეტალით. ანი, რა რეაქციები მოხდა დასკვნის გამოქვეყნებას და რა არის შემდეგი ნაბიჯები? პრეზიდენტ ტრამპისთვის ეს მნიშვნელოვანი გამარჯვება იყო. ის გამოძიებას ხშირად მოიხსენიებდა როგორც კუდიანებზე ნადირობას. ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ მან განაცხადა, რომ მალერის დასკვნა მას ამართლებს და ადასტურებს, რომ არ ყოფილა არანაირი გარიგება. მე მიყვარს ეს ქვეყანა იმდენად, რამდენადაც შეიძლება მიყვარდეს რამე, ჩემი ოჯახი, ჩემი ქვეყანა, ჩემი ღმერთი, მაგრამ რაც მათ გააკეთეს, ეს იყო ყალბი ნარატივი, საშინელი რამ. ჩვენ არ უნდა დავუშვათ, რომ ეს კიდევ რომელიმე პრეზიდენტს დაემართოს. კომენტარი პრეზიდენტმა მას შემდეგ გააკეთა, რაც გენერალურმა პროკურორმა უილიამ ბარმა სპეციალური გამომძიებლის რობერტ მალერის დასკვნის 4 გვერდიანი შეჯამება გამოაქვეყნა. მალერის გამოძიებით დამნაშავედ იქნა ცნობილი ამ ბრალი აღიარა ტრამპთან დაახლოებულმა 6 პირმა. მათ შორის არიან პრეზიდენტის ეროვნული უსაფრთხოების ყოფილი მრჩეველი მაიკლ ფლინი, მისი ყოფილი პირადი ადვოკატი მაიკლ კოენი და საარჩევნო კამპანიის ყოფილი მენეჯერი პოლ მანაფორტი. ტრამპთან დაახლოებული ადამიანების გარდა მალერის რუსეთის გამოძიებამ ბრალი რუსეთის 20-ზე მეტ აგენტს აუყენა. პრეზიდენტი ტრამპი და მისი რესპუბლიკელი მოკავშირეები კონგრესში აცხადებენ, რომ ისინი შეისწავლიან თუ როგორ დაიწყო გამოძიება პრეზიდენტის გუნდის წინააღმდეგ. არის ხალხი, რომელიც ვერასდროს მიიღებს მალერის გამოძიებას ან იმას, რასაც მე ან ბატონი ბარი, გენპროკურორი ამბობთ. მაგრამ ყველა გონივრული სტანდარტით მალერმა ტრამპის კამპანიას საფუძვლიანად გამოიწია. პრეზიდენტის დემოკრატი ოპონენტები კონგრესში სრული დასკვნის გასაჯაროებას ითხოვენ. ისინი აცხადებენ, რომ ღიად რჩება გამოძიების მეორე კითხვა. ეცადა თუ არა პრეზიდენტი მართლმსაჯულების ხელის შეშლას. ამ მიმართულებით გადაწყვეტილების მიღებისას გენერალურმა პროკურორმა უილიამ ბარმა მალერის დასკვნიდან ციტატა მოიყვანა, რომ ანგარიში არ ასკვნის პრეზიდენტის მიერ დანაშაულის ჩადენას, მაგრამ არც ათავისუფლებს მას ბრალდებისგან. ბარმა საქმის გაცნობის შემდეგ დაასკვნა, რომ ამ მიმართულებით ბრალეულობის დასადგენად საკმარისი მტკიცებულებები არ არსებობდა. მე არ მჭირდება გენერალურ პროკურორ ბარის მიერ დასკვნის ინტერპრეტაცია. მე მინდა დასკვნის გასაჯაროება. ჩვენი მოთხოვნა გამჭვირვალობას უკავშირდება. გაასაჯაროეთ ანგარიში და მერე გავაკეთოთ დასკვნები. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტ ტრამპის ბიზნეს საქმიანობაზე გამოძიება კვლავ მიმდინარეობს, სპეციალური გამოძიების დასკვნა პრეზიდენტს პოლიტიკურად ეხმარება, ხოლო იმპიჩმენტის ალბათობა შორეულ პერსპექტივად რჩება. კვირის დასაწყისში თეთრ სახლში პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა კიდევ ერთი წინააღმდეგობრივი ნაბიჯი გადადგა, რასაც კრიტიკოსები საერთაშორისო ნორმების დარღვევად მიიჩნევენ. ტრამპმა ისრაელის პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეთანიაჰუსთან ერთად ხელი მოაწერა დეკლარაციას, რომელიც გოლანის მაღლობებზე ისრაელის სუვერენულ უფლებებს აღიარებს. ანალიტიკოსების ნაწილი ამ ნაბიჯს წინასაარჩევნო მანევრად მიიჩნევს, რომელიც ხელს ორივე ლიდერს აძლევს. ორივე მათგანი არჩევნებში კენჭს კიდევ ერთხელ იყრის. როცა ღაზის სექტორიდან ნასროლი რაკეტა თელ-ავივთან მდებარე სახლს მოხვდა, ისრაელის პრემიერ-მინისტრი ვაშინგტონში იმყოფებოდა.
ბენიამინ ნეთანიაჰუმ ვიზიტის მეორე დღე გააუქმა, თუმცა ორშაბათს პრეზიდენტ დონალდ ტრამპთან შეხვედრა არ გადადო. თეთრსახლში ხელმოწერილი დეკლარაციით მათ გოლანის მაღლობებზე ისრაელის სუვერენული უფლება აღიარეს. ეს ასე ვთქვათ, რამდენიმე პრეზიდენტით ადრე უნდა მომხდარიყო, რატომღაც არ ქნეს. ჩემთვის დიდი პატევია ამის გაკეთება. ნეთანიაჰუ უზომოდ მადლიერი ჩანდა. დეკლარაცია ემთხვევა დროს, როცა გოლანი ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი უსაფრთხოებისთვის, როცა ირანი ისრაელზე იერიშისთვის სირიაში ბაზების აშენებას ცდილობს. ისრაელმა გოლანის მაღლობები სირიისგან 1967 წლის ომში მიიტაცა. საერთაშორისო საზოგადოება ანექსიას არ ცნობს. დეკლარაცია ამერიკის ბოლო ათწლეულების საგარეო პოლიტიკასაც თავდაყირა აყენებს. კრიტიკოსების აზრით, დრო საგანგებოდ შეირჩა. ისრაელში 9 აპრილს არჩევნებია, ნეთანიაჰუ კი კორუფციის ბრალდებების ფონზე იბრძვის. ეს ტრამპის საჩუქარია ნეთანიაჰუს ადმინისტრაციისთვის, რომელიც გულისხმობს, ჩვენ შენთან ვართ, მხარს გიჭერთ, ისრაელს ძლიერი ლიდერი ხავს. ტრამპ-ნეთანიაჰუს ალიანსი პრიორიტეტია ისრაელის უსაფრთხოებისთვის. ხმა მიეცით ნეთანიაჰუს. ისრაელის მხარდაჭერა პრეზიდენტ ტრამპსაც აძლიერებს, რომელიც უკვე საარჩევნო კამპანიას ეწევა. ებრაელი იქნება თუ ქრისტიანი, გამოკითხვების მიხედვით ამერიკელი ამომრჩევლების უმეტესობა ისრაელს ახლო მოკავშირედ აღიქვამს. მართალია დეკლარაცია ამერიკა-ისრაელის ალიანსს აძლიერებს, მაგრამ ამ ნაბიჯმა ირანის შეზღუდვის მცდელობაზე შესაძლოა უარყოფითი გავლენა იქონიოს. ეს უფრო ირანული ინტერპრეტაციის ნაწილია, რომ ამერიკა არაბულ მუსლიმურ სამყაროს ერჩის. გოლანის ისრაელის ტერიტორიად აღიარება ერთგვარად ირანს ეხმარება. დეკლარაცია დაგმეს არა მარტო სპარსეთის ყურის ქვეყნებმა, არამედ ევროკავშირში და გაეროს უშიშროების საბჭოშიც. ანალიტიკოსების აზრით, ტრამპმა საერთაშორისო ნორმები კვლავ დაარღვია. შემთხვევითი არ არის, რომ ტრამპი და ნეთანიაჰუ უცებ დამეგობრდნენ. მათ ბევრი საერთო აქვთ: მტაცებლური, მასკულინური, ავტოკრატიული, შოვინისტური ლექსიკა და პოლიტიკა. ერთნაირად არ იცავენ და საერთოდ არ სცემენ პატივს საერთაშორისო კანონმდებლობას, მის ფასეულობებსა და მნიშვნელობას. ტრამპის მიერ გოლანის მაღლობების ისრაელის ტერიტორიად ცნობა რისკის ქვეშ აყენებს თეთრი სახლის სამშვიდობო გეგმას ისრაელს და პალესტინელებს შორის მიმდინარე მოლაპარაკებაში. ასევე რისკის ქვეშ დგება რუსეთის და ჩინეთის ექსპანსიური ხასიათის მანევრებზე რეაგირების ეფექტურობა. ნებრასკაში მოწინავე ტექნოლოგიებით აღჭურვილ სანერგეში ყოველწლიურად 1,5 მილიონ ხის ნერგს ზრდიან. ის ჩარლზ ბისის სახელს ატარებს და უძველესი ხის სანერგეა, რომელსაც შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის დეპარტამენტის სატყეო სამსახური მართავს. ეს უნიკალური სანერგე ნახევრად უდაბნოში მდებარეობს და მთელი ქვეყნის მასშტაბით ხანძრების შედეგად განადგურებულ ტყეებს ნერგებით ამარაგებს. პრერიის გულში ფიჭვის და ნაძვის ხეები. ეს ფილმი შთამბეჭდავი სცენა არ არის, ეს ნებრასკის შტატის ჰალსეში 117 წლის ჩარლზ ბისის სანერგეა. სანერგე 1902 წელს მას შემდეგ დაარსდა, რაც ბოტანიკის პროფესორმა ბისიმ ნებრასკის ქვიშიან დიუნებზე ტყის გაშენების საკუთარი ხედვა წარმოაჩინა. სანერგის ხელმძღვანელები ამბობენ, რომ უჩვეულო ადგილი სინამდვილეში იდეალურია. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ეს ადგილი აქ ნებრასკაში ქვიშიან დიუნებზე შერჩა, ის არის, რომ შიშველ ფესვიან სანერგს საუკეთესოდ შეეფერება. როდესაც ნერგს მინდვრიდან იღებ, ქვიშა ადვილად სცილდება, ფესვებს ძალიან მცირედ აზიანებს და ნამდვილად კარგ, მაღალი ხარისხის ნერგს იღებ. ამასთან ერთად ქვიშიანი დიუნები ოგალალას მიწისქვეშა წყლის ფენის თავზეა. საკმაო წყალი გვაქვს, რომელიც აქვე დიუნებიდან შეგვიძლია ამოვიღოთ და ეს ნერგები გავზარდოთ. მენეჯერი რიჩარდ გილბერტი ამბობს, რომ პროცესი მაშინ იწყება, როდესაც გირჩები პირდაპირ ტყიდან მოაქვთ. ჩვენ მათ ამ საშრობებში ვათავსებთ და 48 საათის განმავლობაში 37 გრადუსამდე ვათბობთ. ეს გაშრობაში და მეტად გახსნაში ეხმარება. შემდეგ საყინულეში გადააქვთ, რომელსაც თესლის ბანკებს უწოდებენ. ამჟამად დაახლოებით 6,4 ტონა თესლი გვაქვს შენახული. აქ ყინვაა. დიახ, შეგიძლიათ ნახოთ ფარენგეიტით როგორი ტემპერატურაა. ახლა კარი ღიაა, ცოტა გავათბეთ და ცელსიუსით -7 გრადუსია. ზოგიერთი თესლი 1963 წლიდან არის გაყინული, მაგრამ საშუალოდ თესლის საყინულეში ბევრად ნაკლები დროით რჩება. დეკემბერში თესლი უფრო თბილ კლიმატში გადადის და 2 თვის შემდეგ მომავალ ნოემბრამდე საგანგებო სათბურში ითესება. შემდეგ საბოლოო დანიშნულების ადგილზე გაგზავნονται, ისევ სიცივეში გადააქვთ. შემოდგომაზე ნერგს იმიტომ ყინავთ, რომ გაზაფხულზე ხშირად ის გვიანი გზავნება და დანიშნულების ადგილი სანერგესთან შედარებით სინამდვილეში ბევრად უფრო ცივია. როდესაც გაყინულ მდგომარეობაში ვინახავთ, ნერგი განსხვავებას ვეღარ გრძნობს. მისთვის ნებისმიერი დრო გაზაფხული იქნება. მიიტანთ ადგილზე, გაალღობთ, დარგავთ და ზრდას გააგრძელებს.
ნერგები მთელ ქვეყანაში იგზავნება ეროვნულ ტყეებში, სასოფლო-სამეურნეო მიწის მფლობელებთან, ამერიკელი ინდიელების რეზერვაციებში. თუ ტყეებს ხანძარი დაავადება ან გვალვა დააზარალებს, ადგილობრივმა რეინჯერებმა იციან, რომ ბისის სანერგეს ტყის აღსადგენად და მიწების დასაცავად ნერგები ექნება. თანამშრომლები ამბობენ, რომ ნერგების 90% ადგილზე გაიხარებს და 4-10 წლეულის შემდეგ სრულიად ზრდასრულ ტყედ იქცევა. 4 შაბათს წითელას აფეთქების გამო ნიუ-იორკში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ამბობს, რომ წითელას ინფექცია მთელს მსოფლიოში აღმავლობის გზაზეა. იმ 7 ევროპულ ქვეყანას შორის, სადაც წითელას შემთხვევები წელს ყველაზე მეტად გაიზარდა, საქართველო მესამე ადგილზეა. ყველაზე მეტი შემთხვევა 1 მილიონ მოსახლეზე სერბეთში დაფიქსირდა, შემდეგ უკრაინა მოდის. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ თუ ასე გაგრძელდა საქმე, წითელას გლობალურ აფეთქებასთან გვექნება. წითელას ბევრი რიგით ვირუსად აღიქვამს, მაგრამ მას ადამიანის მოკლა შეუძლია. წითელამ შეიძლება თავის ტვინის დაზიანება, უსინათლობა, სმენის დაკარგვა გამოიწვიოს. ყველაფერთან ერთად ის ძალიან სწრაფად ვრცელდება. წარმოუდგენლად გადამდებია, თუ იფეთქა შეჩერება ძალიან რთულია, უსწრაფესად ვრცელდება ჰაერის გზით. დაავადება გადადის ხველებით და ცემინებით. ვირუსი ჰაერში და ზედაპირზე 2 საათამდე ძლებს. თუ დაავადებული ოთახში 10 აუცხრელ ადამიანთან ერთად მოხვდა, წითელა 9-ს დაემართება. ამასთან სიმპტომები თავიდან არ ჩანს. გამოყრამდე 4 დღის მანძილზე ადამიანი ინფექციას ისე ავრცელებს, რომ არც კი იცის წითელა რომ აქვს. კლინიკაში შემოსული ბავშვი ადრეული სიმპტომებით ჩვეულებრივი ვირუსული გრიპით დაავადებულს გავს. სურდო, ხველება, ცემინება აქვს. ჩვილ და მცირეწლოვან ბავშვებში მეტი საფრთხეა. ასრის გარეშე ბავშვის დაცვა წითელას აფეთქების დროს ურთულესი ხდება. გამონაყარს მაღალი სიცხე მოჰყვება. აცრა საუკეთესო დაცვაა. წითელას წინააღმდეგ უკვე 50 წელზე მეტია საუკეთესო ვაქცინა გვაქვს. ასობით მილიონი ბავშვი აიცრა და ახლა ისინი ჯანმრთელი ზრდასრული ადამიანები არიან, რაშიც დროულმა იმუნიზაციამ დიდი როლი ითამაშა. ვაქცინაციამ ბევრის სიცოცხლე იხსნა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აცხადებს, რომ წითელას შემთხვევების ზრდა მთელ მსოფლიოში ფიქსირდება. რამდენიმე მთავარ მიზეზს შორის აცრების ანტიპროპაგანდას და თავად აცრების წარმატებასაც კი ასახელებენ. საქმე იმაშია, რომ წითელა იმდენად აღმოიფხვრა, რომ მას ისეთ დიდ რისკად ვეღარ აღვიქვამთ და ხშირად ან აღარ ვიცრებით, ან დაუდევრობით ვაქცინის მეორე და აუცილებელ დოზას ვტოვებთ. კლიმატურ ცვლილებებზე საუბრისას ძირითადად ჰაერის დაბინძურება, სათბურის გაზების გამოყოფა თუ ატმოსფერული ტემპერატურის ზრდა მოგდის აზრად. თუმცა აღმოჩნდა, რომ ოკეანეებიც ისევე განიცდის გლობალური დათბობის შედეგებს, როგორც ატმოსფერო. ოკეანეებში ტემპერატურა ბევრ სხვადასხვა ფაქტორზე დაყრდნობით, როგორც წესი მერყეობს. თუმცა ახლად გამოქვეყნებული ნაშრომი ამბობს, რომ ოკეანეები უფრო ხშირად განიცდის ტემპერატურის მატებას, ვიდრე წარსულში. რა შედეგები შეიძლება მოუტანოს ოკეანის დათბობამ, კაცობრიობას. ახალი ანგარიში ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ოკეანეების ტემპერატურა ხშირად მერყეობს, ბოლო პერიოდში ისინი უფრო მეტად თბება. ბოლო 60 წლის განმავლობაში პირველად დავაფიქსირეთ, რომ 50%-ით გაიზარდა ოკეანეებში იმ დღეების რაოდენობა, როცა ტემპერატურა არანორმალურად მაღალია. დენ სმეილი ბრიტანეთის წყალქვეშა ბიოლოგიის ასოციაციაში მუშაობს. ის ამბობს, რომ ოკეანეებში წყლის გათბობის ციკლები უჩვეულო არ არის, მაგრამ უცნაურია ის, რომ ამ ციკლების რაოდენობა მატულობს. ოკეანეებსა და ატმოსფეროში ტემპერატურა ბუნებრივად მერყეობს, მაგრამ დღეს ტემპერატურის მომატებას გლობალური დათბობა იწვევს. წყლის ტემპერატურა მნიშვნელოვნად განსაკუთრებით იმ ადგილებში მატულობს, სადაც ატმოსფეროს ტემპერატურა ბოლო 10 წლეულების განმავლობაში გაიზარდა. ამას კი შედეგად ის მოაქვს, რომ მცენარეებს და ცხოველებს ტემპერატურის გაზრდასთან შეგუება უჭირთ. იქ, სადაც დათბობის ციკლი ინტენსიურია ან დიდხანს გრძელდება, იღუპება ისეთი საბაზისო ცოცხალის სამყარო, რომლის გადაშენებაც მთლიანი ეკოსისტემისთვის დარტყმის მიყენებაა. ისევე როგორც მარჯნის რიფები, წყალმცენარეების ტყეებიც ყველაზე მდიდარი ბიომრავალფეროვნების ადგილია. თუ ამ ტყეებს საფრთხე შეექმნა, ეს მთელს ეკოსისტემაზე აისახება. ხმელთაშუა ზღვაში წყალმცენარეების ტყეები განადგურდა, რამაც ბიომრავალფეროვნება და ეკოსისტემა მნიშვნელოვნად შეცვალა. იგივე მოხდა ავსტრალიაშიც, როგორც აღმოსავლეთ, ისევე დასავლეთ სანაპიროებზე. გამოსავალი, რა თქმა უნდა, გლობალური დათბობის შეჩერებაა.
თუ ოკეანეების ტემპერატურის ზრდის შეჩერება გვინდა, დაუყოვნებლივ უნდა შევამციროთ სათბურის გაზების ემისიები. წყალმცენარეების სხვა ფუნქციასთან ერთად ოკეანეებში ნახშირორჟანგის დონესაც ამცირებენ. წყალქვეშა ტყეების შემცირება ოკეანეებში ნახშირორჟანგის მომატებასაც შეუწყობს ხელს, რაც დედამიწას დღეს არსებულ გამოწვევებს კიდევ უფრო გაუღრმავებს. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მომავალ კვირასაც შემოგვიერთდით აქ პირველ არხზე. მანამდე კი გვესტუმრეთ ვებგვერდზე 3w.amerikisma.com. ასევე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ Facebook-ზე და Instagram-ში. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით. თქვენ კი გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.